Berlinში დღეს 61-ე საერთაშორისო კინოფესტივალი გაიხსნება. ძირითადი საკონკურსო პროგრამაში ნაჩვენები იქნება 16 ფილმი, მათ შორის არის რუსი რეჟისორის ალექსანდრე მინდაძის ფილმი „შაბათს“. კინოფესტივალი 20 თებერვალს დაიხურება. წლევანდელი ფესტივალის ჟიურში შედიან გერმანელი მსახიობი ნინა ჰოსნი, ავსტრალიელი პროდიუსერი ეინ ჩემპენი, კანადელი რეჟისორი გაი მედინი, ინდოელი მსახიობი აიმირ კახნი და კოსტიუმების ლონდონელი დიზაინერი სენდი პაუელი. ჟიურის თავმჯდომარე მსახიობი და რეჟისორი იზაბელა როსელინი იქნება. ცნობილია, რომ კინოფესტივალის ჟიურის წევრის ჰაბარ პანახის სავარძელი ცარიელი დარჩება. ირანელ რეჟისორს ანტისახელისუფლებო ქმედებებისთვის 6 წლის თავისუფლების აღკვეთა აქვს მისჩენილი.